შემოგევლეთ მე თქვენ. ვინც ახალ წელს მარტო შეხვდით, თანაც მეკვლი არ გყავთ. ილოცებით მაინც გულით, გრძნობა მაღლა აქ ყავთ. სიკეთით ხართ დაიღიმით, ჟამი ისე გაგყავთ. გეფერებით ზაზა უკა, სითბო სულში ჩაგყავთ. ჩათვალეთ რომ მე ვარ მეკვლე, ფიქრებს დრონი გაყავთ. იცოდეთ რომ სუფთა სული ღმერთებს ხელში აყავთ. ფეხბედნიერი ყოფილიყოს არა მარტო ეს წელი. ყველა წელი, ყველა წელიწადი, ყველა წუთი და ყველა წამი. იხარეთ, იბედნიერეთ. ყველაფერი ხდება ამ წუთი სოფელში. ამიტომ ჩვენი არა მარტო ვალი, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების წესი ალბათ უნდა იყოს სიკეთე, მოფერება, ერთმანეთის სულების გათბობა და ღმერთმა ქნას, რომ მართლა ჯადოსნური წელი ყოფილიყოს ჩემო ძვირფასებო. გეფერებით, ძალიან მიყვარხართ, უზომოდ მიყვარხართ. ხანდახან კი გაუბრაზდები ხოლმე და ჯაჯღანებ, მაგრამ არა ვარ ბოროტი გულის კაცი. რომ იცოდეთ როგორ მინდა რომ ბედნიერები იყოთ. ყველა სახეზე ღიმილს ხედავდე. მრავალჟამიერო, მრავალჟამიერო და მრავალჟამიერო. შეგვეწიოს სრულიად ქართველ ერს, ყოვლად წმინდა. ყველას განურჩენათ ერისა და ბერისა. უსურვებ ყოველივეს კარგს, ვისაც ჩემი დალოცვილი ქვეყანა უყვარს, ვისაც ჩემი ხალხი უყვარს. ჩვენი კულტურა და საერთოდ უხარი ვართ. აბა, მრავალჟამიერო ღმერთი თქვენსკენ.